Ja, und zwar nicht nur, dass also nur die Musik war, als ich Radiator, als ich früher dann da, ich muss sagen, ich habe gesagt, dass es so eine Bulle Lodge, Lodge, Gadamete Bulle, ის პირადი პროპორციული არის იმ ზუსტად დანაზოგას ასე ქვია ენერგოეფექტურობას და მისი მონაცემები უშუალოდ ორს უნდა მოგიდებული იყოს მექნება ამას მასებულ მიმართულებას პოსტი დაწერილობით რასაც ნიშნავს რაც ოფისურად პრინციპში როგორც საკითხებია შერჩეული მასებულ რადიატორების სიმძლავრე დაბული უბრალოდ პირადი პროპორციული უნდა იყოს ეს მიმართულებაში დაბული სიმძლავრე ფამისას ანუ ორი სიტყვით ვაგის პრინციპში ის დაბული სიმძლავრე იმის საშუალებას მოქმედებს მასებული რადიატორი დაბალ ტემპერატურაზე გამოვართვათ Там и вот есть эффекты, раз уж я эффекты тварные видел, то температура харсабул сердцеши присущи гина опила гина арат фули данат гаре. Коли харсабул присущи гад да ими сам, сашо би сама со сгачунет, да сен сунцерти лёвши хо, ими цоды були сашхапе, да с ратуалыши и карагор темостати кули палагебе, харсабул ми мартуло бебзе. Ама со суке вакцентире бат, присущи вакцент хорат гэба сари ольган, там не термостати кули талагебе гуйкнуга, харсабул радиатор бебзе сук ольган, ама танже були, радганас гвазвусти ими сашоле бар, ასებული ფართი მისი დანარგაქების შესაბამისად იყოს ის ეფექტური სისტემა უფრო დახვეწილი ეს არის მიმართულება იმისა რომ ზუსტად არსებული თქვენი სისტემები იყოს დახვეწილი ეს ნიშნავს იმას რომ ეფექტურობა რაც მაგ უნდა გამიორდი კიდევ ეჯდაჯერ იყოს მიმართულებული ზუსტად იმ კომფორტისკენ არსებულ მიმართულებას იმ მეორე რაცა ასპექტი უფრო პრინციპში ყოველს მითქვია და ბევრი მითქვია უფრო სწორად ჩვენ მიგვიქცევს ყოველს დახვეწილი იმას რომ პირველ ხარისხოვანი ხო ამაზე ბევრი უკრა ასე ვთქვათ ისეთი სახით დამკვირვებისგან დამკვირვებთან უფასოდ კომუნიკაციაში უარყოფს დღესაც უკვირს რომ არც კედლები ყოველს უნდა იყოს გალესილი რადგანაც ჩვენი რადიატორებს ხო აი ხედავთ ხო არსებულ ობიექტზე ჯერ სამაუროლი გეწოდებული სამუშაოები მიმდინარეობს მაგრამ ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ უკვე მზათვართ იმისთვის რომ გათვლული სისტემა დღეს მდევანდელ სისტემაში ამასაც იხილავთ თვოვიზორით ხო მისო დამადგარი დაკვირს უნდა ჩამოდეს ისეთი სახით რომ ის დაწყოს იმაში რომ სისტემა მუშაობს შემდეგ უნდა შეუდგეთ უკვე მოპირკეთებას და არსებული ფაქტის დაბრუნება ლოიკა ამაშიც გამოიხატება ამიტომ კედლები უნდა იყოს გალესილი რადიატორი უნდა იყოს დამონტაჟებული ყოველს უნდა დავისვათ ხო ის სტატუსი რასაც ქვია კონექსია ეს საკონექსიო კონექსიის მაჩვენებელი არ იცვლება უნდა გამოვითვალოთ ეს არის ყოველს გამოთვლითი ხო 0 სუბთან 0 ამის არსებობს ხო ახლა აღარ მოყვები რა არსებობს ლაზერი ხო ეს უნდა ათმეთი წერტილი ეს არის შემოსასვლელი კარები აქ მანდორის და იმის შესაბამისად არის გერმანული სტანდარტი ხო დაუშვა 18 ხო 20 სანტიმეტრამდე არის მიშვებული მაგრამ შუალეში ამას ყველაფერს დავანებოთ მიმართულება 15 16 17 18 სანტიმეტრამდე არის იდეალური რადგანაც კონვენციური მაჩვენებელი რადიატორს კონის იდეალური კონვენცია თუ არ ექნება რადიატორს იმას ის შესაბამისობა არ ექნება ესეც აქსიომები არის არსებული ფაქტის ხა აქ კიდევ შევიწროებული იყო რადგანაც ხო იყო ვიტრაჟი ძენად კედელზე ასებული მონაკვეთები ხო აქაც და იქით ამხრიდანაც პრინციპში იყო შევიწროებული ამიტომ შუალედურში ეს არის 1.80-იანი რადიატორი დადგმული კედელში გამეორდები ეწოდებული დელტა ტემპერატურა კომფორტული ტემპერატურა პლუს დაბალ ტემპერატურიანი სისტემა მოგცემს კომფორტულ ტემპერატურას ძალიან ამასობაში დიფერენციალური ეწოდებული თერმოსტატიკული თავაკების მართვის ზღვარზე ეს არის ლოჯი გავსვენი ძალიან კარგი კედელი ეს არის კუთხე და არსებული მეორე ეწოდებული ხო ეს გამავალი ეს კედელიც პრინციპში არის მომიჯნავი ეწოდებული ამის იქით ანუ ნიშნავს იმას რომ მეზობელი არ ყავს ის არის კორიდორის საძინებელი იყოფა თანამდებულად ეხა მეგობრებო პრინციპში და ვიხილავთ ხო ეს არის უკვე გარანტირდება გარანტირებული სიცი არ გვექნება შესაბამისად აქ იქნება ეწოდებული ვიტრაჟი არსებული ფაქტისთვის კიდევ ერთჯერ აი ეს მეორე რადიატორი გვაქვს თერმოსტატიკული მართვით შერჩეული ყოველს რადიატორები უწოდებ ამას პრინციპში და ეს ტერმინოლოგია პრინციპში კიდევ უნდა გამოვიყენო ანუ არის ასეთი ტერმინოლოგია წინასწარ გათვლითი არის გახორციელებული პლუს 10-15 20%-ის დანამატი რადიატორის იმ დადგმული სიმძლავრისა ეს 2.8-ის ნიშნავს იმას რომ ეს ყოველს მოცემთ იმ ეფექტურობას დაბალ ტემპერატურაზე
ამიტომ 20 გვაქვს შერჩეული რადიატორები, ბეშობული, გადამეტებული არა. ზუსტად ამ სტატუსით, რომ ზაბალ ტემპერატურაზე 45-50 გრადუსზე ვიღებთ იმ კომფორტულ ტემპერატურას. ეს მეორე, რა ყანდილობა აქვს გეგეწოდებული ნიშნულა, ხო, კოლექტორული, ამასაც ვიხილავ საბოლოო ჯამში, პრინციპში შევა საკვაბეში და საკვაბეშიც ვიხილავ, საკვაბეში რა თქმა უნდა, ეს პრინციპში ნომერ პირველია და ეს ის მიამაყება, რა, ერთადერთი სისტემა არის საკვაბი გამოყენებული, სადაც არის ქვიან დაწყობილი ეგეწოდებული პრესფიტინგებზე, ამასაც ვიხილავ. მაგისტრალების შემოსვლა ხორციელდება, აი უკვე არსებული საკვები გვექნება აივანზე, ამასაც ვიხილავთ ჩვენი რა მოპირკეთებული მაგისტრალების გამოსვლა, გაუსვლა და რასოდესაც უნდა იყოს, ყოველთვის უნდა იყოს დაფიქსირებული. კარებების ყოველთვის მიმართულება არის, ერთი მიმართულება სამომავლო სხვადასხვა ამასაც გავითვალისწინებთ უკვე, არის საერთო მოთხოვნილება, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ჯერ ესეთი დანათები, ფაილები, ეგრეთ წოდებული სურათებით უკვე ყოველთვის უტოვებთ ჩვენ დამკვეთს, რომ არსებული მილები არ იყოს დაზიანებული, მაგრამ სამომავლოდ გვექნება აქცენტირებული, გაკეთებული ისე, რომ არც ერთი მილი ჩვენ სისტემებში აღარ გაივლის კარების უჯრედებში, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როცა არსებული მილებს ავიწყდება თუ არ ვიცი ეს ფაქტორი ყოველთვის პრინციპში მიმდინარეობს, იმიტომ რომ არსებული ფაილების შესაბამისად, რა ვიცი, ხო, დავიწყების ფაქტორია, იმიტომ რომ სურათი უნდა იყოს გადაღებული, ეს ნორმალა და უნდა იყოს არსებული კარებში კარებთან ჩამოკიდებული ფურცელი და მითითებული სიღრმე და მონაკვეთი. არსებული პრინციპში ხა კარებს ვინ დაამონტაჟებს, ან პაროგი იქნება, ან რაც არ უნდა იყოს, იმას უკვე პრინციპში ის ნიშნული ექნება, ამას უმაში არსებული მილების აღარ დაზიანდება, მაგრამ ის ალბათობას რომ გამორიცხოთ, ყოველთვის გავატარებთ კარების მიღმა. აქ შესაბამისად ხა გვეძლოა საშუალება აქ 11, 12, ზოგან 13 სანტიმეტრი გვიწევს სიაშკის დასმა, ამიტომ შესაბამისობაში არსებული პრობლემა აღარ გამოიჭრება. ამასაც ვიხილავთ, როცა არსებულ ფარზე იქნება ნახევრად მშრალი, ხო, ერთწოდებული მაშინა დასხმა, ერთდღიანი პროცესი ძალიან კარგია, აქ იქნება ნაუცილებელი კარტების გაყოფა, დემფერი, პერიმეში დემფერი იქნება, ესეც მომწონს ყოველთვის მიმართულების, როცა ითვალისწინებდნენ დამკვეთები. ოთხი ამჟამოთა იმითო შემოსასვლელი, ხო, ეგეწოდებული კორიდორი, აქაც იქნება გამიჯნული, მხოლოდ ერთი სივრცე გვექნება გაერთიანებული კუხრა, იქაც ვიხილავთ, რომ აქ რადიატორი დამონტაჟებული, მაგრამ შემოსასვლელი კარები დანაკარგით შესაბამისად, შესაბამისად დანაკარგით, რადგანაც ხორციელდება შემოსასვლელ კორიდორში, ხოლმე დანაკარგი გვექნება, რადგანაც შემოსასვლელი კარებია და აქაც ფიზიკის კანონები არის, ნუ ამიტომ რადიატორი, მაგრამ ვიწრო რადიატორი როცა გვაქვს ამ შემთხვევაში შეგვიძლია პრინციპში აქ უკვე მოვამატოთ სიმაღლის შესაბამისად, სიმაღლეზე ჩვენ მოვამატეთ, აქაც პანელური რადიატორები არის გამოყენებული, ორის თერმოსტატიკური თავაკით, იმიტომ რომ არსებული სივრცე გამიჯნული იქნება კარები, აქ საძინებელი კარები, ხო, იქ მეორე საძინებელი კარები, ერთადერთი გაერთიანებული კუხნის სივრცესგან, იქაც კუხანში გვაქვს რადიატორი დამონტაჟებული, ამასაც ვიხილავთ. თავმიტომულად, ხო, ვაკვირდებით, ხო, აქაც რადიატორი დამონტაჟებულია, ვაკვირდებით, ხო, დაფიქსირებულია, ეს ნიშნავს იმას, რომ აი არსებული ამოსვლებში ჯერ დაისხმება, ხო, ეგეც წოდებული სტიაშკა, შემდეგ უკვე ეს არსებული დაბოლოებები დამუშავდება, მაგრამ ნიშნავს იმას, რომ ყოველ სპეციფიკაში გვექნება დაფიქსირებული არსებული უკვე დაბოლოებები, დაფიქსირებული. როგორც ყოველ სხვა უკუღმა პრინციპში, ერთის ზემოთაა, მეორე ქვემოთაა და ასე შემდეგ, ეს უნდა იყოს დაფიქსირებული 90 გრადუსში, დაფიქსირებული ჰორიზონტალი უნდა იყოს გასწორებული, რადგანაც თერმოსტატიკული თავაკი ვერტიკალურ მდგომარეობაში არ მუშაობს, ესეც უნდა გავიმასოთ, ის ყოველთვის მუშაობს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ეს კიდე ზალა, აქაც ვიტრაჟები არა გვაქვს, მაგრამ პრინციპში უკვე აქაც შესაბამისი დანაკარგები, რადგანაც გვაქვს აივანი, გასასვლელი კედელი მთლიანად ვიტრაჟი დანაკარგები, რასაც უნდა ენერგოეფექტური იყოს, ხო, იმის ზღვაზის მაინც პრინციპში, იმიტომ რომ ჯერჯერობით სამძახავად ვერ ვისწავლე ჯერ ფაზების დამუშავება, ხო, ესეც უნდა გავითვალისწინოთ, ყოველთვის უნდა იყოს ზუსტად დანაკარგები არის არსებული სტეკო პაკეტები და ზუსტად პერიმეტრში, ხო, ეგრეთ წოდებული ატკოსები, ხო, ეგრეთ წოდებული დამუშავება უნდა განხორციელდეს ისეთი სახით, რომ დანაკარგები არ მიიღოთ არსებული პერიმეტრიდან, თორემ თვითონ ის ტერმინოლოგია ენერგოეფექტური ვიტრაჟები არის რაღაცა, ხო, ორსახოვანი, მე თუ ვიტყოდი, არაფრის მომცემი, ამასაც გაჩვენეთ პრინციპში და ყოველთვის მიჩვენეთ, რას გვაქვს არსებულ სტეკლოზე შიგნიდან, ის გვექნება გარედან, ამიტომ ენერგოეფექტური სტეკლო ეს რაღაცა ტერმინოლოგია არის, ხრიკი, რა ვიცი, ტერმინოლოგია გამოყენებული, მარკეტინგული ხრიკია, პრინციპში არაფრის მომცემი არის და ამიტომაც რადიატორი შერჩეული არის სამასობაში სიმძლავრის შესაბამისად, აქაც გადამეტებული არა, ხო, ტერმინოლოგია აღიხსენეთ, რას ნიშნავს გადამეტებული, ეს იმას აღნიშნავს, ხო, რასაა საჭირო, რომ ამათ მობილებზე პრინციპში არა აქვს ამას მნიშვნელობა, დაკვეთი გავიყვანოთ, ხო, ეგრეთ წოდებულ მინუსებში, ხო, ხარში არა, ეს იმას პირიქით არის დანაზოგი არსებული მიმართულება, დაუშვათ ორი სიტყვით რომ აგიხსნა, დაუშვათ ნახევარი რადიატორის საკმარისი იქნებოდა არსებული ფართისთვის, რადგანაც ის არის დამოკიდებული შესაბამისად დანაკარგებზე, მაგრამ ამას უბრალოდ ჯერ ესეთი ადგილი გვაქვს, ადგილის გამოყენების საშუალებას გვეძლევა, ამიტომ დამონტაჟებული არის, გადამეტებული არა, ხო, აგიხსენით ეს ასე ნიშნავს დაბმული სიმძლავრე დაბალ ტემპერატურიან სისტემაზე, ჩვენი სისტემების მიმართულება არის დაბალ ტემპერატურიანი მიმართულება,
Термостатикули тавагები, термостатикули тавагები ახლა ამ შემთხვევაში პრინციპში ახაც გეუჯე მინახება შეცვლის უშვით, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს მომიჯნავე ხო, ან ვიტრაჟთან, ან ფანჯრიდან და მომავალი პრინციპში შეგეწოდებული მზისხვები, დაროსული მზისხვები, ყოველ უნდა იყოს ის კუთხე, სადაც არის ყველაზე კრიტიკული დანაკარგი. ამ შემთხვევაში კუთხე გვაქვს დანაკარგი არსებული ხო, გამავალი კედელი, კუთხე გამავალი კედელი. ამიტომ იქ იქნება სულთა ის ნიშნული, რაც იქნება მოხსნის იმის საშუალებას, ფიქსირებული ტემპერატურის შემთხვევაში, არსებული რადიატორი დაიწყებს კორექტირებას ტემპერატურის, ტემპერატურის კორექტირებას, არა დაკეტოს ეს შეიძლება. Магистральцы фокусируют, хо, если ара, ара солнце, ара, мы солнце творят его специфичный школа, как говорим мы тут, из перестали бадуба, ара специфичный мастер, я скажу, да я не могу, мы мораф, визуальным харе, хо, если ты курим харе, хо, солнце, мы марте были профессионализм, мы скинь, ару кебе, хатал специфичный, ару кебе, чё не талс, мы говорим, если мы марте были, чё ты специфичный, цармоадгес, нишмо за твою, ару сюда цармоадгес, хо, если у нас надо сотворить ярис индивидуалу, а через это визуальным харе, да писали более милые, когда хватал, что солнце, брат, специфичный, ту аргузлива, мы сошли бару, ары субтанули, хо, виса, да сутка პრინციპში საგის უში რაცნიშნავს სუბტანული გადახართვაში არ უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ეს ბუგარო ხო გადასულ ამიტომ ვაკეთებთ ხოლმე ეგრეთ წოდებული ულიტკა ხო ამას გვია პრინციპში ჩასვლა მილების რომ ზემოდან ეგრეთ წოდებული მილებზე არ მიიღოს ნაგრუსკა ხო და დაწოლა მაინც ხდება ამიტომ იმის დიაშკის ქვეშ პრინციპში ის იმ დაწოლას მაინც გადის ამიტომ უნდა იყოს პრინციპში ეს გადახართვა განხორციელებული ისე რომ თუ გვეძლევა იმის საშუალება რომ ამოვიღოთ ის მონაკვეთი რომ მილებზე დაждდეს ისე რომ დათვირთვა ქონდეს რატომაც არ ამას ვახორციელებთ გამოსვლა რა გამოიყენეთ ხო ისაც განსაზღვრეთ მე იქ კარებში არ ვარ შემოსული და ეს ის მშვენიერია და უმეტეს შემთხვევაში ამას უნდა ცდილობდეთ ყოველთვის ხო რომ გასვლა აქ კრიტიკული არ იქნება პრინციპში იმის დაზიანების რადგანაც პრინციპში აქ ამ შესაბამისად ხო მობრიკეთების შემთხვევაში ერთადერთი რაც იქნება გარეთა იქნება ეგრეთ წოდებული პრინტუსის მობრიკეთების შემთხვევაში მაგისტრები ამას ბოლომდე გასვლის არეგას ამასაც ვიცილოთ აი ეს არის პრინციპში ჩვენი საფაბიზონა ვაკვირდებით ხო შესვლა ერთადერთი მაგისტრალი რაც არა გამოყენებული წყლისას ამასაც ვიცილოთ ხო აი კაუჩუკზე დამუშავებაში რაც არის პრინციპში კაუჩუკში ეგრეთ წოდებული შავ კაუჩუკში მოქცეული ეს არის მაგისტრალი ცივი წყლის შემოსვლა ერთადერთი სისტემაში არის ეგრეთ წოდებული PPR ხო პოლიპროპილენის მილი დანარჩენი აკარის სისტემა თანაც წყობილი მეტალ პლასტიკად პლუს პრეს ეს სამაყურო ნერლო პრინციპში მივიწერთ იმისკენ რასაც ნიშნავს უბრალოდ დახვეწილ სისტემებს ეს საძინებელი გამოვალი აქაც პრინციპში ვიტრაჟი არა გვაქვს მარა ფანჯარა პლუს კარები და აქ შესაბამისად აქაც განვითარებში თერმოსტატიკული თავაკი კომფორტული ტემპერატურა აქაც არიცვლება აი ეს ყველა მაგისტრალი პრინციპში უკვე მიდის მოგვიგებით ხო აი ამას გულისხმობდი ამასაც შუბრიცებში დროს უთმობთ ხო აი არ ხდება ხო ეს არის სუბთანული ამას ქვია სუბთანული მილები ჩადის ხო ეგრეთ წოდებული ნაგრუსკა აქ მოხსნელი არის პრინციპში და არის დაფიქსირებული ყოველთვის ამას რა ვიცი ჩვენ ვაქცევთ გასაკუთრებულ ყურადღებას ვიზუალურ მხარესაც და რა თქმა უნდა პრაქტიკული მხარეს ხო ენიჭება და ენიჭება უპირატესობა შემოსვა მაგისტრალების ხორციელდება აი ამ რეალიდან გასვლა კუხის სივრცეში ამასაც ვიხილავთ ხო აქ გამოდის არაფერი გადახართვა არ გამოდის რადგანაც პრინციპში აქაც არაფერი არ იცვლება მოგვიდებით ხო აი ზუსტად ისას გამარტ ეს არის წყლის ცენტრალური მიწოდება აქ ცენტრალური წყლის მიწოდება გაჩვენებს საქობელში შემოსვლა ცენტრალური ერთადერთი ხორციელდება ყოველგვარი ასე ვთქვათ პრინციპში მინი ბომბების შაყოლების გარეშე უკვე მაგისტრალური და ეგრეთ წოდებული რეციკულაცია წყლის წყლის მოხმარებაში როცა ვაქ მანძილი აქაც აუცილებელია რადგანაც მოიგოთ ის განაზოგირება აქაც პრინციპში და ეს მიმართულების არიცვლება უფრო წყლის წყლის მოსვლის შემთხვევაში არსებული წყლის დაბოლოების შესაბამისად ბოლო ცენტრში ესეც არის ენერგოეფექტური მხარე არსებული სისტემების შემოდივართ კუხის ზონიდან და ვიცით ახლა კუხის ზონა და აი კუხის ზონაში სას გამარტე აქაც გადამეტებული არა კიდევ ერთხელ პრინციპში გადამეტებული რადიატორი არ არსებობს ეს არის დაბალ ტემპერატურის სისტემაზე უფასოდ შეჩეული რადიატორი რაც გვაძლევს კომფორტს დანაზღვს ასორებული აქაც ვაკვირდებით ხო ამას ავისი მე გასაკუთრებულ გულებას ვაცხე მიგონებ და ესე გაითვალისწინებთ ხო ყოველთვის ვაკვირდებით ხო არ არის არასოდეს ქაოსური დაბოლოებები ხო ამას იმას ფოტოშოპის კონდა პოსტი და რაღაც ხოლმეაც იგივე ხოლმე ადამიანები და ასე ვთქვათ ოპონენტები არ არის პრინციპში ხო შემოსული დამკვირდები აინტერესებდა კითხვა როცა გებადებოდ კითხვა უნდა დასვათ არ მეთქვია მე იმ პოზზე პრინციპში ესეს გავმარტე მქონდა მე პოზზე რომ აცილებლად უნდა გამოიყენოთ არსებული მიმართებაში ეგრეთ წოდებული პრესი ხო ის იმის საშუალება გამარტე მე როცა არა გვაქვს არავითარი საშუალება და არის ეგრეთ წოდებული დეკორატიული რადიატორები არ გვეძლევა აი ზუსტად ამ ამპლიტუდის შენარჩუნება მაშინ უნდა გამოიყენოთ 90 გრადუსიანი პრესი მე მოხდა რომ ქონდეს სწორი შესვლა და არავითარ შემთხვევაში ხო აი
ამის დიპლომატია არ უნდა ხდებოდეს. ეს უნდა იყოს გასულებული ყოველთვის ჰორიზონტალში თერმოსტატიკული თავაგის შემთხვევაში, სადაც აუცილებელია რომ მოხდეს ორი ტემპერატურის მოხსნა. ეს იყო გამარტივება. როცა რაღაცას ვერ გებულოთ, მიგებულოთ ხოლმე პოსტებიდან მითუმეტეს და ჯგუფიდან ნუ გავალთ რაღაც ასე თქვა მისვის სამაში ხოთ, იკითხეთ. ენა გაქვთ ამის სისტემაში და მეტყველებას მითუმეტეს. დასებული ეგრეთ წოდებული მიცხოვრის დამოკიდება, ხო, გაზიფიცირების ეს ჩვენი მიმართულება არაა, ხო, რაღაცა პრინციპში აქაც იყო რა ვიცი, დისკუსია ამაზე, რომ თურმე, რა ვიცი, ხო, რაღაცა რა მიმართულებას იყენებენ ხოლმე არსებული კომპანიის წარმომადგენლები, როცა ამას გამარტავენ, რომ თურმე არსებული კლაპანი, ხო, ეგრეთ წოდებული აქ იქნება არსებული ობიექტზე კლაპანი პლუს დეტექტორი, უნდა იყოს დამონტაჟებული გამოსვლაზე, და არა შემოსვლაზე. როცა შეკითხვა დაისვა რო არსებული გადამინა, ნახეთ, ახლა შემოსული მაგისტრალი, ხო, არსებული ერთი გადამა, ორი ხაროზიანი, სამი და პლუს ეგრეთ წოდებული ამერიკან გაზი კიდე ოთხი გადამა, ხუთი ეგრეთ წოდებული პრაგმატიკი, ანუ ხუთი არეალის გაპარვის საშუალების ალბათობა გვაქვს ამ არეალზე. ამასობაში სახლში რა უნდა რა მაგიქო, არსებულმა კლაპანმა აღიქვა, მაგრამ რა, დაიწყო ზებრი, დაკეტა რა მიმართულება, დაკეტა გამოსვლის მიმართულება, რა, როგორც დარჩა გაჟონვა, ისე დარჩა გაჟონვა, ამიტომ რაღაცა სტანდარტები მოა, თვითნებური რაღაცა სასაცილო, ხო, თუმცა ეს უნდა იყოს დამონტაჟებული, მეგობრებო, ნომერ პირველი. ის უნდა იყოს სპეციფიკური იმის ალბათობა, რომ ერთმა დაიფაროს, მაგრამ გაჟონვის ალბათობა საერთოდ უნდა იყოს გამორიცხული, ამიტომ იმის, როცა ეს სიტუაცია იქნება პრინციპში და ხო, ამიტომ ყენდება ეს არსებული კლაპანი, ამიტომ იკეთება ის ცენტრალური შემოსული და არა შემდეგ გასვლა, რომელიც არაფერს არ გვიცავს, ხო? ეს ასეთი მიმართულება, ხო, ახლა პოჩერკი და იმას არ ვიტყვი, ეს შეგურა გაკეთებული, ხო? ეს რა მიმართულება, ხო? აი ეს ბოდიში და ფეხებზე კიდია მიმართულება, როცა აღთავსებული, ხო, მომსახური კომპანიებს, მაგითომაც ხდება ეს რეალური სახით, რაც ხდება. აი ეს მომსახური კომპანიის მეგობრებო, ეს ის დანარტი, ხო? ხო, აქ არაფერი არ ტყვის, ეს არის ეგეწოდებული CO+ გაზგაჟონის დეტექტორი, ხო? მინიმალურ ზღვარზე მიყენია ამასობაში, მაქსიმალურზეც არა, უკვე. ნახეთ. გაჟონა ხორცლდება ისე, ხო, რომ ახკმა უკვე ხდება პრინციპში მიდების გარეშე, მაგრამ ნახეთ, გაზ მომსახური კომპანია. დავიწყოთ. შემოსველი კვანძე 1. ეს მე თო არაფერი მანიპულაცია არ ხდება, რაღაც ზღაპრები არ გეგონოთ. ეს შემოსველი ცენტრალური კრანი. ხო, წეგარაც გამარტე მე. და ამასობაში კლაპანის ადგილენია გავსულზე, ხა. ის მის შეკითხვა. გაჟონის შემთხვევაში როცა ხდება ამ არსებული არეალიდან, ეს აღიქოს, მაგრამ იქ კეტავს. ნახეთ. ახლოს მიტანის. გაჩერდა ხო ყველაფერი ონლაინ, ხო? ყველაი. არ გიგონოთ რაღაცა. მე მგონი პრინციპში ასეთ მიმართულებებზე ბოდიში და აფერისტობა და რაღაცა რეკლამის დადება და ბლეიმოს დადება რაღაც აბსურდი იქნება, ხო? გათახსირებული პიროვნება ვიქნები და მაგითომაც. ეხა მეორე შემოსვლა, ნახეთ. Ну, ახლო მისვის არეალში. რა ხორცლდება და რა ხდება? ეს ორი არეალი. ეხა ვაკვირდებით ამ არეალში რა ხდება. გამოსვლაზე. შეიძლება ვაკვირდებით, ხო? კულტურა. გადამა. ეხა მიგვიმედივართ კიდე, აი, ამასაც ვამოწევთ, ხო? არეალში. 1. დაბატონებო. ეხა მეორე არეალი. აჰ, კეთხოთ. ანუ ის მის შეკითხვა. კაპიტ, ხო? თუმცა კაპიტ უნდა შევამოწმოთ. მეგონი გადაწყვეტილებს თქვენს მიიღებთ, რაცესაც უსაფრთხო. იგივე მიმართულება, იგივე ხელსაწყო, ხო? ყველაფერი ონლაინ, მეგობრებო. და მივდივართ იქ, სადაც ჩვენ გავაკეთეთ, ხო? რაღაცა ზღაპრები ვარ გიგოთ, პრინციპში რაღაცა იტყვიება, ხო? ასე ვუნდა დაშვებული ცდუნება ხა პრინციპში მიზეული არის, მაგრამ ხა შევამოწმოთ, ხო, კაცო, იქნება ჩვენც ვწდებით. ჩვენი დაერთებები, დავიწყოთ ონკანიდან პირველი. ივადოთ. ვიჭიროს, ხო, არაფერს არ ვაკეთებ მანიპულაციას, არავის რაღაცა. კიდევ ერთი დაჯერ ვიზახ, მე მგონი არსებული, ხო, ასპექტი პრინციპში ის რაღაცა რეკლამის და რაღაცა ბლეიმოს დადება იქნება გათახსირებულობა, აი, ყველა გათახსირებული ტიპი იქნება ვის არსებული. ნიშნულები და ზღვარზე პრინციპში გასვლით რაღაცა რეკლამას დაიდეს. ვაკვირდებით ხო, თუნდაც 1 საათი დავდეთ ზემოდან ინდოს. გაზის ონკანი ღია, მიწოდება, გამოყვეთ ჩვენი ყველა გადამა. 1, ხო, აგერ დავადოთ. თუნდაც ზემოდანაც დავადოთ. შემოყევით. აი ორივე არეალს დავადოთ. ხო? იგივე ხელსაწყოთ. ხო? აგერ ბატონებო, შეესვლაზეთ, შევიდეთ აგერ. გესმის რამე? არაფერი. ხო? აი ეს არის მიმართულება, ეს არის უსაფრთხოება. ხა არსებული მიმართულებას თუ არ მივახციეთ ყურადღება, ვაი ჩვენ. ხო? ვაი ჩვენ პროფესიონალებს.
ეხა ის მიშეკითხა ის გასმოსახური კომპანიები რომ მოდიან და კაფით ვამოწმეთ, რანაირად ვამოწმეთ, ყველა გადამინდა ვაპარებს. ის მიშეკითხა, კონკრეტული შეკითხვა, რა, ტომ. Ну, ეს ვარიოდა სიტყვა პრინციპში გავიჭერეთ ხო სისტემისკენ. Ай, арсебули магистралები უკვე ამას ვიხილავთ მე პრინციპში, აი რა, საკვაბიზონა ჩვენი პრინციპში და მაგასაც ვიხილავთ ხო. განვიხილავთ ბოლოს, როგორც ყოველთვის საკვაბიში მაგისტრალები ვაკვირდებით ხო? აქაც შემოსული არიანე ხო, ვაკვირდებით ხო? აქაც პრინციპში ყველაფერი განლაგებული არის ისე როგორც ჩვენია ჩვენ, დაფიქსირებული შემოსული ქაოსური არაფერი რა იყო სისტემაში, ყოველთვის მიმართულება უნდა იყოს ასე დაჭერილი და მაგიტომას. მეორე ხო კუხნის ზონაში არეალში პრეზამბულობებს ხო აი პრეზამბულობები კიდევ აჯერებს პრინციპში მიმართულება უნდა დავიჭიროთ ხო სისტემა დაცნხილია გუშინდელ საქეთ ბოლოს ერთზე ესე ვაბარებ ჩვენ დამკვეთებს აი არსებული ნიშნული გვაქვს ზღარი ამიტომ არსებული ნიშნული როცა უკვე მოპირკეთების ბოლოში დავა დაკვეთის დაზღვეული არსებული ნიშნულს ყოველთვის იქნება თვა ხდება ხო პროცესი ხა ყველაფერი ხდება ადამიანის ფაქტორი არაფერი ადამიანის ფაქტორს უბრალოდ პრინციპში არაფერი გამრავლებს ამიტომ ხო დაზღვა ყოველთვის უნდა იყოს რაციონალური პრეს დაბოლოებები ხო ყოველთვის პრეს არა კომპრესიული ხო კომპრესიული რა დავიწყებ ამ სიტყვების ახსნაგამარტებას ვიცით ხო რა უნდა იყოს პრეს დაბოლოება აქ ამას პრინციპში ამ ცერტიფიკატებს დაბოლოებებს ატომ ტოვებთ ბევრი მეკითხებიან ამაზე ეს ჩვენ არ გვეზარება მაგრამ მოპირკეთების დონეზე უნდა იყოს ეს დახვეწილი რეზმა ეგრეთ წოდებული სახალხის უნდა იყოს გარე არეალში ამიტომ ტოვებთ ჩვენ და ვაზრობთ იმის საშუალებას მოპირკეთება როცა დაიწყება ეს მეგობრებო ეს საქციებია პრინციპში ის უნდა გასორდეს ნულში აქ მეგონი რაღაცა არც აწყენი და არც მიმართულება იმისა რომ ეს ჩვენი გასაკეთებელია სხვანაირად გააკეთოს ასე არ უნდა იყოს მიმართულებები არ იცვლება გავკეთე რამდენიმეულად მაგისტრალები შემოსული უკვე ეს არის ეგრეთ წოდებული სველი ცერტები ასებული იმ ცერტები ეს არის კუხმა ხო კუხმა შემოდივა და რეციკულაციის პრეს გადამა მეერთერთი გადამა კიდევ ეჯდაჯები მეორ რომელიც დაშვებული არის იატა ქვეშ გუშინდელ საქმეთ გვაქვს ეს სისტემა დაცნხილი 5.6 ატმოსფერო ყოველთვის პრინციპში ჩვენ წმეხავს სისტემას რადგანაც იყოს შემოწმებული მაგრამ არსებულ პრეს გადამემში ერთადერთი რაც რა ოფციასაც ვამატებ ჩვენ უმეტესობა ამას სახლავის მისში ყოველთვის ვამუშავებთ ეგრეთ წოდებული თერმოსკოჭით რომ იმის საშუალება ალბათობა რომ რაღაცა შეხცევა და პეაშის ზღვარზე რომ მოხდეს რაღაცა მინი გარღვევა ამის საშუალებას აღარ ვიძლებით იმიტომ რომ არის თქვენად დაცული არეალი გადამა 1 გადამა 2 არსებული წყლის მიმართულება წყალმომარაგება ანუ გათბობის სისტემაში კოლექტორული სისტემა არის ხო ეგრეთ წოდებული შოა ინდივიდუალური მიწოდება ყველა უშუალო თბურ დანადგართან არსებულ სისტემაში წყლი წყალმომარაგება არის გათვლილი გათვლითი არის ყოველთვის პრინციპში მიმართულებები და ეს აქციონების არისულო რადგანაც გათვლის გარეშე არაფერი არ ხორციელდება სისტემებში არის გამოყენებული მეტალოპლასტიკატის მიმართულება მეტალოპლასტიკატი ეს არის მილი მე შემეგითხებით არსებულ სისტემებში 20 საუკუნეში ეს უნდა იყოს გამოყენებული უფრო ხშირად მიმართულება არის ამიტომ და ეს ამ სისტემებში უნდა დაიხოცოთ და ნელ-ნელა გადავიდეთ იმ სტატუსით რასაც ქვია დაახვეწილი სისტემები. შემოდივართ მეტალოპლასტიკის მილი ეგეთ წოდებული საკვაბე ზონა და საკვაბეში ყველაფერს მის შეიძლება ლოგიკურ დაბოლებას ისიხნოთ 20-იანი 20 მმ-იანით, 20 მმ-იანიდან განაწილება წყლის მიმართულებებში 16-იანი გადასულებით დაბოლოებებში აქ გვა გამოყენებული ინსტალაცია, ეგეთ წოდებული ინსტალაცია, შესაძლებელი უმეტეს უზახია, ხო, ინსტალაცია არის ხო, დასახელებით არაფერს თუ ლაიკას ლოგიკურ დაბოლოება პრესი პრესი, ახლა სამის ალბათობა დაცნხილია უკვე სისტემა და ახლა პრინციპში ვაკვირდებით რომ იმის ალბათობა რაღაცა მოხდეს, კი ბატონო, ახლა რაღაცა მიზეული, ხო, 90%-იანი რაღაც არსებობს ქვეყანაში ყველაფერი პრინციპში იმის ალბათობა, მაგრამ ახლა ალბათობას უნდა ვაჯერდებით, ყველაზე კაი მიმართულება კიდევ ერთხელ უნდა გამიროთ, არის პრეს მიმართულება. მილი შემოსული დაბოლოება, ახლა სიგივი კედლები გალესილია. კედლის განაცის შემთხვევაში აი მოპირკეთება კიდევ ერთხელ მეორე ფეს აღგვეზარება ჩვენ მაგრამ მოპირკეთების შემთხვევაში უნდა იყოს პრინციპში ის უკვე დაინტერესებული პიროვნება და ნელ ამაში უნდა დავიხვეწოთ ხო გამოსული ეგეთ წოდებული სახრახის ხო რეზბაი აი ეს ეს ბონა იყოს გარეთ არეალში დატოვებული იმის ალბათობა რომ მოხდეს რომ გაჟონოს ხო რეზბიდან ახლა დაბოლოებაში ამის ალბათობა ყოველთვის არის მაინც ხო შეიძლება მოხდეს ამიტომ ის უნდა დავინახოთ ამიტომ უნდა იყოს დატოვებული გარეთ არეალში ამიტომ ტოვით აი დაბოლოებას ხო არაფერი პრინციპში აქ პრობლემას არ წარმოადგენს ის გასორდეს სულთან ნულში არის ამოღებული ეგრეთ წოდებული ღარი იმის მანიპულაცია პრინციპში ერთადერთი მე ვერტიკალი შეინარჩუნეს ვინც მოპიკეთებას აკეთებს ამის პრობლემა არ გააჩნია იგივენაირად ტრაპი რომ ტრაპის დანიშნულება ერთია ხო რაღაც უნდა მოექცეს ხო დეკორატიული თვალსაზრისითაც პრინციპში ვიზუალური მხარეს აუცილებელი გასათვალისწინებელია რომ დაემთხვეს კერამიკული იქნება ხო ახლა სულწეთლებში რა თქმა უნდა აქ იქნება მინე ეგრეთ წოდებული ხელსაბანი დაბოლოება კანალიზაციის იგივენაირად პრეს გადამებზე დაბოლოება კანალიზაციის ფიქსაცია ეს ბიუჯეტი ვაკვირდები მეგობრებო და ეს რაღაცა მიკროსკოპი ხო
ხო, უპომეტეს ეხებათ ეს უფრო პრინციპში მართული, მაგრამ რაღაცა ქაოსურია, ჩაგდებული მიღებული კანალიზაცია არის უპირველეს ყოვლისა, ხო, არსებულ სისტემაში. ფარში მით უმეტეს უნდა იყოს დაფიქსირებული ის კანონები, უნდა იყოს შენარჩუნებული. იმის დარღვევის საშუალება და ალბათობა გამორიცხულება თუ ის არის დაფიქსირებული, კანონები არის დაფიქსირებული, შენარჩუნებული იქნება ის და დასხმის პროცესში ის. ეს არის ესე საქციომები აღარ მოყვები, ხო, ამ სამდროულად, მაგრამ ამას მიაქციეთ ყოველდღე ჩაგდებული რაღაცა ქაოსურია, კანალიზაციის მილი, ეს გამორიცხული თემაა. Ну, мы говорим это фамилиарно, фамилиарно мы говорим, что შევიდართ უკვე საშხაპე ზონაში, ეს არის უკვე დაბოლოება, არის ხმა ქანა გვექნება ახაც გამოყანერე დაბოლოება, ახაც იგი ორგანოზე გამოყანებული პრესი, ადამიანებში, ხო? ეს ადამიანებში ყოველთვის პრესში არის ინიჭებული, აი ეს ერთადერთი მაგისტრალი არის ინიცირებული PPR, ხო? PPR, მაგისტრალი ერთადერთი პრესში გასარჩება, ეს არის საქანი გეძუდებული, ხო? ძველი, ასე ვთქვათ, მიმართულება, ხო? ძველი, ხო? რა ვიცი ხოშოკებსაც უძახიან, ხო, PPR მიმართულება, მაგისტრალი დარჩა უცვლელი, მაგისტრალს ერთადერთ პრინციპში არის გადადგმა, აი განხორციელებული ხისიერი, აქ დაბოლებაზე ონკარი არ ვიყენია, ონკარი ამას იხილავ უკვე დაბოლება, ანუ საწყის ეტაპი არის დაწყებული საკვები ზონიდან. ამას უძახი ჩვენ ბომბების გარეშე საცხოვრებელ პარკში. კანალიზაციას ვაკეთებთ, ხო, კომუნიკაციაში დაფიქსირებული კანონები ყოველ პრინციპში არის დასული საშხაპი ზონა, იქ დაიდგება, ხო? შესაბამისად, ნაკვეთის შესაბამისად რასაც მოითხოვს და რას უკვე პრინციპში, ის უკვე კორექტირება იმას ჩაუტარდება, ეგეცუდებული ტრაპი, ხო? საგანგაშო ტრაპი ეს ყოველ ინსტალაციის კომოთ რო არ გამოჩნდეს და ის თავის დანიშნულებას შესანიშნავად ასრულებს. გამოსული ვაკვირდებით, ხო? ამას მეერციეთ ყურადღება, ეს არის აუცილებელი ფაქტორი, ვაკვირდებით, დაფიქსირებული მეორე დაწნეხილი, ხო? დაბოლოებებზე გამოსულები, ახაც პრეს სისტემა გამოყენებული, ეგრეთწოდებული დეკორატიული დაფა, ხო? ახაც საშხაპე ზონაში შემრევი, არსებული მიმართულება უცვლელი, აქ ეგრეთწოდებული ჰიგიენური, მაგრამ ჰიგიენური ერთ-ერთის ეხა ბიოლოგიურად გაუკვირდება და აგასაკვირი აფეთქება აქ იქნება ფიქსირებული ტემპერატურა საკვებში აღისნით რო გადავალთ, ანუ აქ შერევა აღარ დაჭედება, შერევა ხორციელდება საკვების ზონაში. ეს ხელსაბანი, ანუ აქ სანატური მიმართულება, ხო, აქაც ყველაფერი უცვლელი არის. ხელსაბანი საშხაპე ზონის ეგეცოდებული შემრევი, ხო, იყო კორექტირება განხორციელებული მიმართულება, იყო შენარჩუნებული ჯერ გვინდოდა იქ, მაგრამ გადმოვიდა ხო პრაქტიკული მიმართულები არ იცვლება, რა თქმა უნდა. კორექტირება, მინი კორექტირება ყოველთვის დაშვებული არის. ინსტალაცია რაღაც დაფიქსირებული, ყოველთვის დაფიქსირებული, უნდა ეცალ პრინციპში რომ ხისირად იყოს დაფიქსირებული, ამას ის კიდე შეიცვლება ის იმით პრინციპში რომ დაისხმება არსებული ეგეცოდებული სტიაშკა, იქაც შეიცვლება ის მიმართულება რომ ხისირობა მოემატება. ესაც შეეხება სარიცხვი მანქანას. სარიცხვი მანქანაზე ახაც უკვე პრინციპში დავისი კლასიკურად არაფერი ახლა ეს დროებითი არის დამატებული რასულ ფარში პრინციპში უკვე საბოლოო ჟამს გავა დამკვეთი წყლის მოხმარება ახორციელდეს 50-იან სხვადასხვის ამ მიმართულებასაც ახლა მომავალში გამოვითარებთ. ხო, სარიცხვი მანქანას 50-იანი ეგრეთწოდებული კანალიზაციაზე დაბოლება აჭირდება 32-იანი არსებობს მისი სპეციალური და ამაზეც უნდა გადავიდეთ, გადავალთ ახლა მომავალში, ამასაც იხილოთ ჩვენ პროექტებში. ნენო თამიძურულად ხა მიდიოთ პასუხი პრინციპში, ხო, ყველა გზა მიდის საით დავით რიმისკენ, ხო? რომისკენ უბრალოდ შედივართ უკვე, აი აქედან როგორი შემოდივართ და გავდივართ საკვების ზონაზე. ეს კუხნის არეალი არის, კუხნის არეალში მაგისტრალები, ხო? შესვლა განხორციელებული უკვე მიმართულება ვაკვირდებით, ხო? აი ეს არის ჩვენ ამას განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევით, იმიტომ რომ ხა ჯერეს ერთი ვიზუალური მხარე იმისა თუ როგორ გავაკეთოთ, ბერჯერ მეკითხებიან, ხო, ესა თუ ის პროფესიონალი თუ არის საკუთარი საქმის, არის მიმართულება დახვეწილობისკენ. დახვეწილობა ეს არ გამოიხატება მარტო იმაში ქაოსურად ჩავყაროთ მილები და სისტემა იმუშავებს ისე როგორც იმუშავებს. არა, მიმართულება უნდა იყოს შენარჩუნებული ყოველთვის იმისკენ, რასაც ქვია დანიშნულება. დანიშნულება ერთია, ფუნქციონალი დაგნებული არის ყოველთვის აქსიომებზე. ვაკვირდებით, ხო, მე მგონი ერთადერთი კიდე რაც შემიძლია თამა თქვა, იქ სადაც არ მოველოდი, ხო, ასე მიმართულება სპეციფიკში და სადაც ყოველთვის მითქვია და კიდევ უნდა გავიმეორო, ყოველთვის უნდა მიაქციო ყურადღება, რომ საკვების ზონა ეს არის რა ვიცი, მთავარი მამოძრავებელი, რა ვიცი, როგორც მატარებელს ეგეწოდებული პირველი, ხო, რაც არა უკან ჩავალბათ პირველი თუ არ ეყოლება ის სამყარო ძალა, ეს შესაბამისად პრინციპში ვერაფერს ვერ განავითარებს. ამიტომ საკვების ზონა არის ვაკვირდებით, ხო, გამოყენებული აქ სისტემაში ჯერ ესეთი კომფორტულად არის მოპირკეთებული. ამისთვის, რა ვიცი, დიდი მადლობელი ვარ მე უპირველეს ყოვლისა პრინციპში გაითვალისწინა დაკეთვა და ჩვენი ეს რეკომენდაცია ასე თქვა პრინციპში განავითარა და დიდი მადლობელი ვარ მე პირადად მინდა მოუხადო თვითონაც პრინციპში საღიარო რა ვიცი ჩვენ დამსახურებასა რადგანაც პრინციპში ამაში მოხდა განსაკუთრებულ ყურადღებას.
და მნიშვნელობა ენიჭება ოლქის სტატუსს ვიზუალ სტატუსს. ვაკვირდებით, რომ შენი აქვს მოაპირკე თან, მოპირკეთებული შეუგე ის სტატუსის არის შენარჩუნებული, რასაც ქვია პრემიუმ, აი ეს შეგმის შემიძლია მე თამამად პრინციპში შეუგე თქვა და ვაღიაროთ იმას ის, რომ ეს არის პრინციპში პრემიუმ ხარისხის საკვები, რატო? ჯერ ესე ერთი, იმიტომ რომ შენარჩუნებული გვაქვს დაიწყო საწესიდან, ხო? აგრეგატები ხა, როცა გვაქვს პრინციპში ამის საშუალება, რატომაც არა და მით უმეტეს დადგმული სიმძლავრე 24 კილოვატიანი არის ქვაბი და ბოილერი, ხო? ბოილერი გამოყენებული არის უმშოვრად ეწოდებული თერმექსი, ხო? Ну термоксис бренди Аристонის, ხო, წყლის გამაცხელებელი. მოცულობით არა აქვს მნიშვნელობა, ასეთი არის ჩვეულებრივი, ხო, კოსმოსი ნაგებია, ანუ სისტემური არა, ჩვეულებრივი, ხო, რასაც პრინციპში ფუნქციონალში ხმარობ. რას ვიგებთ ამით? ვიგებთ ამას ამით ჩვენ პრინციპში წყლის მიწოდების სტატუსი, იმიტომ რომ არსებული რესურსი 24 კილოვატიანი და 32-იანი დაბურებაზეს, რომ ვივარაუდოთ სიმძლავრეზე დადგმული, ხო, მაქსიმუმ რაც გვეძლება, გვეძლება 12 ლიტრი. 12 ლიტრის მოხმარება 20 წელიწადზე შესაბამისად კომფორტულად გამორიცხულია. ამიტომ ჩვენ ვიძლევთ საშუალებას ყოველთვის პრინციპში და სისტემური შეგვიძლია გამოვითაროთ ამას ქვია დიფერენციალური ცხელი წყლის მომზადება, გვაქვს რესურსი 100 ლიტრი შენარჩუნებისა, მაგრამ ის სტატუსი დარიმუშავებს, რადგანაც იქ ყოველთვის გვექნება გამზადებული წყალი. ნახევარი გრადუსი, ხო, მაქსიმუმ 1 გრადუსი დანაკრაკი არის 24 საათში, ამიტომ ის გამზადებული 100 ლიტრიანი წყალი ყოველთვის გვექნება უკვე ის სტატუსით, რასაც ქვია კომფორტული ცხელი წყლის მომზადება. გადავიდეთ ახლა ფუნქციონალზე კონკრეტულად განვიხილოთ, რატომაც არა და რატომაც უძახი მე პრინციპში იმას რასაც ქვია პრემიუმი. ჯერ ესეთი, ხო, კოლექტორებიდან დაწყებული პრინციპში უკვე გადავდივართ პრესებზე, აქ არ სადარაა გამოყენებული ეგეცოდებული პოლიპროპილენი, აქ არის მეტალაპლასტიკადი გამოყენებული საწნეხი სისტემა მთლიანად, ხო, ფილტრი ბერჯერ დაბეჯობნია მე მითქვი, არ ჯერჯერ კიდევ უნდა გავემირო ყოველთვის ჰორიზონტალურად, მას აქ თავისი დანიშნულება და არა ქაოსურად დავაყენო ან იქით ან აქით ან ზემოთ ან ქვემოთ, დანიშნულება უნდა ვიცოდეთ. მისი დანიშნულებაა ჭუჭყის შეკავება და ჭუჭყის შეკავება ვერტიკალურ მდგომარეობაში არ ხორციელდება, ხორციელდება მხოლოდ ჰორიზონტალურზე, ამიტომ მას დანიშნულ ყველაფერს თავის დანიშნულება აქვს. ვაკვირდებით, ხო? დაბოლოებებზე უბრალოდ სიღრმისეულად რომ შევცვეთ პრინციპში ამასაც გაჩვენებთ, რატომაც არა, ვაკვირდებით, ხო, ყველაფერი ეწოდებულ ამერიკანკებზე, გაზი შემოყვანილი პრესებზე, დაბოლოება ერთ-ერთი პრინციპში უკვე არის კომპრესიული, უბრალოდ კონკრეტულ კომპრესიული, კომპრესიაზე პრინციპში ეს უკვე დაშვებული არის გაზის მიმართულებაზე, ეგეწოდებული ამერიკანკები გამოყენებული, ხო, ცივიწყალი შევიდა, ცივიწყლის მიწოდება, ცელიწყლის მომზადებაზე ახალ პრინციპში გამოყენებული არის ამერიკანკები და ვენტილები პრინციპში ეგეწოდებული, ხო, აბრატკა, ხო, უკუსლა მიწოდება, ახალ ამერიკანკებზე ყოველთვის პრინციპში ვენტილები, ლატონი, გამოსვლა უკვე პრეს ძინათ არის აწყობილი არსებული სისტემა პრესი, ეს უკვე საამაყოა პრესში, იმიტომაც თვითონ ვიზუალურ ხარისხს თუ შეხედავთ, თქვენ თვითონაც პრესში მიხვდებით, ხო, რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს სტატუსი ჯერ ვიზუალური მხარე, ხო, ჩამოყალიბებული პრესში და რატომაც არა მშვენიერი, ხო? ძლიანა პრესში მთელი სისტემა, აი ეს უკვე საამაყოა და ჩვენი მიმართულება უკვე გამართლებადია. ამ მიმართულებით რადგანაც პრესში გვეძლევა უკვე ეს მიმართულება, რომ ჩვენ არსებული მიმართულებას უკვე ხალხი ითვალისწინებს, კერძოდ დამკვეთრებს. ამიტომაც არის განვითარებული არსებული მიმართულება. ვაკვირდებით, ხო, რას გამარტე მე პრინციპში და ბერჯერ მითქვია, ხო, ეგეწოდებული ჰიდროდარტყმების გამამბათილებელი ეს რას ნიშნავს? მეგობრებო, რომ პრინციპში ამასაც ავსახავ და ამასაც აგიხსნით ორივე სიტყვით. გავყვეთი ხა ჯერჯერობით თარმინდერულად არსებულ სისტემაში რა გვაქვს გამოყენებული, აი ეს არის ის მილი რაც გაჩვენეთ, ერთადერთი შემოსვლა პრინციპში ეს არის კონკრეტული უკვე წყლის მიწოდება, ცივიწყლის მიწოდება ფართის შემოსვლა იქიდან რაც გაჩვენეთ მე ეგეწოდებული აი აქ ვერტიკალური და შემოსული ცენტრალური იქიდან შემოსული არის აქ. ანუ აქვეთი წერტილი პრინციპში გვაქვს აქ. ცენტრალური ვინტილი ამის საშუალება პრინციპში გამოსვლის ერთადერთი არის, ხო, ხარვის ყველაფერი ხდება გვაქვს ამის. აქ არ უნდა დავაყენოთ ეგეწოდებული შარაუე, ხო, ეგეწოდებული ტრელა იმას ის ალბათობა პრინციპში გამოიცვალოს, გამორიცხულია. აქ გვეძლო ამის საშუალება. აქედან უკვე გადასული ერთადერთი შემოსვლა არის გახორციელებული პოლიპროპილენი, დანარჩენი არის გადასული უკვე საწნეხ სისტემაზე, ლატუნი პლუს პრესი. რედუქტორი წნევის, ხო, აუცილებელია, რადგანაც პრინციპში ყოველს ვაკვირდებით, ახლა ეს მაქსიმალურზე მიყენია, გახარჯულია სისტემა დაკეტილი გვაქვს. გუშინდელი შემოწმების შემდეგ პრინციპში გავიარეთ უკვე 5.5 ატმოსფერო, ძალიან ეძლევა ეგეწოდებული დნოციანი, ხო, დნოცი ხა მას არ ვასწავლა, რას ნიშნავს? რედუქტორის შესაბამისად, რედუქტორი წნევის ბალანსირების აუცილებელია. ეგეწოდებული უკუსაქველი იყო ამასინებზე, მე ამაზე მქონდა პრინციპში პოსტი დადებული და იყო შეგეთქმებით დასხმული, რატომ გამოვიყენო ცენტრალური კვანზი ის მიწოდებაზე ეგეწოდებული უკუსაქველი. მოკლედ და კონკრეტულად თქვა უნდა გამოვიყენოთ, ჯერ ესეთი უნდა გამოვიყენოთ, რომ ის პირდაპირ პროპორციულად ყოველს მუშაობს ეგეწოდებული გამამბათილებელი ჰიდროდარტყმების. შემდეგი ასპექტი ის არის, როცა ქსელი და წყალი იკარგება, ჩვენ არსებულ ფარში უკვე წყალი გვაქვს და მოსვლის შემთხვევაში ის უკვე აღარ ახორციელებს, რომც არ აგვაქვს უკვე ეგეწოდებული გამამბათილებელი სისტემაში დამონტაჟებული და უმეტეს შემთხვევაში ხა ეს არაა დამონტაჟებული, ამიტომ უკვე ახორციელებს ეგეწოდებული უკუსაქველი, რადგანაც იქიდან შემოსული წყალი პრინციპში ჩვენ სისტემურად უკვე გაჩერებული გვაქვს, მოვიდა წყალი ქსელური, ამასო
შენობაში ეგრეთ წოდებული უსაფრთხოები დაკეტილია ჰიდროდარტყმის ჰიდროდარტყმის მოსურად. ალბათ უკვე გამორიცხული 100%-დან არის 90%. შესაბამისად წყლის ეგრეთ წოდებული გადახვართო ხო უცხოვარი ცხელი მომზადება კიდე გადახვართო უმეტეს შემთხვევაში ხა არის თუ სისტემის დამონტაჟებელზე არის რა თქმა უნდა დამოკიდებული, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ბევრი მინახია რომ უნდა შემოდის ცხელი ზღვა რატომ? იმიტომ რომ არ ვიხენებთ ხო იქ სადაც საჭირო აუცილებელი ეგრეთ წოდებული უსაფრთხოებს. ამიტომ ამის ალბათობას რომ ცხელი წყალი რაღაცა სისტემურად მიეწოდოს ეს გამორიცხულია, მაგრამ საერთო მოთხოვნილებას ყველაფერს თავი დავანებოთ, ამაზე მსჯელობას არ ღირს პრინციპში ერთი არის რეკომენდაცია რა აუცილებელი მოთხოვნილება უსაფრთხოების სისტემურის ეს არის პანაცეა. Редуктори цმეების ეგეც წოდებული რედუქტორი მოწყობილობა რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას რომ დაავარეგულიროთ რაც არ უნდა იყოს ქსელური წმევა გვაძლევს იმის საშუალებას რომ ყოველს საცხოვრებელ ფარში ქონდეს სტაბილური წმევა ამ შემთხვევაში გულისხმობა 3 ატმოსფერო მაგრამ 3 ატმოსფერო ის ნიშნავს იმას რომ შეჩევითი არის ხო მაგიტომაც გამარტე მე დნ ეგეც წოდებული დნც იმის საშუალება რომ ყოველ ყველა წერტილზე გაღების შესაბამისად სტატუსი 3 ატმოსფერო იყოს შენარჩუნებული შემდეგ პროექტი წინ არ უყენ რადგანაც ეგეც წოდებული ხო მიწო ცენტრალური წყლის მიწოდებაზე იქ უკვე აყენია 300 მიკრონიანი ფილტრი რაც შესაბამისად უკვე მოთხოვნილებას ექვემდებარება იმიტომ რომ არსებული ის ნაწილაკი რომ მოხდეს ეგეც წოდებული რედუქტორში ის მავნე არ არის ხოლოდ უკვე გამოსვლაზე გვიყენია ეს არის 65 მიკრონიანი ანუ იმის ალბათობა რომ იქნება რაღაცა ოდნავ ნაწილაკის გაპარებას გახორციელდეს გამორიცხულა რადგანაც ის მიკრონი ნიშნავს ხო შესაბამისად ამის ახსანამატებას არ დავიწყე პრინციპში პატარა ნაწილაკების გაპარების ალბათობას გამორიცხულა რომ უბრალოდ სეთკა დაყანებული ხო ეს გუბათ ორი სიტყვით რა ხსნა პრინციპში და იმის გატარების ალბათობას არ ეძლევა წყლის გადანაწილება ეს არის საქართველოს პრინციპში ოქტობრია ეს რადგანაც აქ გამოხუცილებ ეს როგორც ალსახე მე უკვე შემოსული ხო შემოსული კვანძიდან უკვე პრინციპში წყლის მიწოდება ეს არის უკვე ცივი წყლის მიწოდება ფარზე ხო თლიანად ცივი წყლის მიწოდება ეს უკვე ახლა არ დავიწყე პრინციპში ამის ახსნაგამარტებას მიწოდება დიფერენციალური ეგეც წოდებული უკვე ქვაბზე ქვაბიდან გამომავალი ცხელი წყალი შედის თერმეგზე ეს ის ოფცია პრინციპში ეგეც წოდებული ბოიპაზე როცა იმის საშუალება და ალბათობა გვექნება რომ არსებულ წყლის გამაცხელებელს ბოილერს უფრო სწორად პრინციპში მომსახურების ხო დაუდგება პრინციპში ჟამე რომ ტენ გამოწვენა გამორიცხვა და ასე შემდეგ ხო გვექნება იმის საშუალება რომ გამოვიყენოთ აი ზუსტად ქვაბიდან მიმავალი ხსნით უბრალოდ აი ონკას რასაც ქვია ბოიპასი ეგეც წოდებული ბოიპასი ხსნით ონკას და გვეძლო პირდაპირი მიწოდება ქვაბიდან ანუ ორ მაგი მიწოდება ქვაბი პლუს ბოილერი ქვაბი უბრალოდ გათბობის ქვაბი კი ბატონო პლუს ბოილერი ქვაბი ამ ბოილერი სამი ვარიანტი გვაქვს რეციკულაციის ნასოსი აა პრინციპში ხა კი ბატონო ბევრი მითქვია რეციკულაციის ნასოსი რომ იყოს რეციკულაციის ნასოსი უბრალოდ არსებულ ფარზე დამკვიდრ უკვე ქონდა ის საშუალება პრინციპში და კომუნიკაცია ახაც უკვე შედგა ხო დისკუსია მაგრამ ქონდა გამოვიყენეთ რატომაც არა ასე ვთქვათ გაკეთებული ყავს მაგრამ საომარო დაწმებული რომ ახაც შეესწრჩუნა და დავაყენოთ უკვე რეციკულაციის ნასოსი ცირკულაციის და რეციკულაციის ნასოსი კონკრეტულად გასხოვდება თიმურისგან ესეც დაიმახსოვრე ჯერ ესეთ იმიტომ რომ უნდა იყოს ყოველთვის ლატუნის ეგრეთ წოდებული პრინციპში ლატუნი ბრონზა ხო ეგრეთ წოდებული კორპუსი იქ ზაკიპანია რომ წყლის იმის ალბათობა რომ მოხდეს გამოსვლა წყობიდან ეგრეთ წოდებული სატურის და როტორის გამორიცხვა რადგანაც იქ არის მაგნიტური იმპულსი მომუშავე ნასოსი 5 ვატიანი და ამასობა ჯერ ხარჯთას რო გავთვალოთ ვერ ვიგებთ ხო ეოფეს ფასის შესაბამისად შევადარო დავუშვათ ამის ფასი დრომდე ბაზარზე 300 ლარი იმისი 600 მაგრამ იმ 300 ლარს ცხოვრობას ხო ის ამოიღოს ხიმ ზუსტად იმ ხარჯზე რასაც ქვია 5 ვატი საათში მეგობრებო აგო ხო მინიმალურები რასაც ყველაფერი აწერია პრინციპში მიმართულები 56 ხო 56 ნიშნულებზე ხო პირველ მეორე სიჩქარეებზე ყველაზე მინიმალური გვეძლევა 60-35 40 ვატ საათში მისი ხარჯი ეს მომდამუშავოს რადგანაც არის რეციკულაცია. გამოყენებული უკუსაქველი რადგანაც აა კომპლექსურად გაკეთებული გვაქვს პრინციპში რომ ბოილერზე გვაქვს რეციკულაციის კონტური, მაგრამ შემავალზე პრინციპში ხო ცივზე და არის ახლა ამის სტატუსი ამის აღზარდავარტება პრინციპში აღარ დაგჭირდება გამოსვლაზე უკუსაქველი რო არ მოხდეს გადახართვა რადგანაც მიწოდების შემთხვევაში მიწურა აღარ განხორციელდება და ეგეც წოდებული უკუსაქველი ამის საშუალებას არ მისცემს ეს მუშაობს უკუსულით ხო ხვდებით ხო რეციკულაცია ბოლო წერტილიდან გამოღებული ცხელი წყალი შედის ისე ბოილერში როცა გვაქვს მოხმარება გაჩერებული მოხმარების შესაბამისად იხსნება უკვე ცხელი წყლის მიწოდება უკუსაქველი იკეტება არსებული ნასოსი მუშაობს უკვე ჩაკეტილ ეგეც წოდებულ უკუსაქველზე ესეა პრინციპში ამისთვის მაგრამ რადგანაც არის ჯერ ესეთი 35 ხო ეს ნიშნავს 3.5 მეტრი ხო აში ვის საქმის გულში ხვდებით ეს ასნიშნავს ის უკვე წინაღობას განიცდის და წინაღობაზე მომუშავე ნასოსი დაწვის გამოსვლის ალბათობა აუცილებელია. ცხელიწყლის მიწოდების კვანძი, ამასაც ბევრჯერ მეკითხებოდნენ, აი ეს არის დახვეწილი მეგობრებო, ეს არის ეგრეთ წოდებული სამეული, რას ნიშნავს, ხო? ერთში არის მოქცეული. მიწოდება
ხო, უკარი თვითონ აქ უკვე ოფციაში მოყოლებული, აქ აქ ეგრეთ წოდებული უკვე უკუსარქველი, ეს პეთქებადი. ეს არის ეგრეთ წოდებული რაზმის სტრუი, ხო, რაც ნიშნავს ეს კანალიზაციას დაერთების შემთხვევაში, იმის ალბათობა რომ ეს კანალიზაციასთან იქნება, ხო? ახლა სანიტარული წყლის დაკავშირება კანალიზაციასთან ეს საოცრებელი სანიტარული მოთხოვნილება არ უნდა იყოს პირდაპირად, ამიტომ არ მსქვია, ხო, აქედან როცა მოხდება გაჟონვა, ხო, უმეტეს შემთხვევაში პრინციპში ახლა მაგისტრისაცა ეს მოგონილი, ამიტომ იმას კანალიზაციასთან უშუალო კავშირი არ იქნება. იმას მე უკეთდება ეგრეთ წოდებული ხო არსებულ მიმართულებაზე, უბრალოდ ფაში ვაკი მისაშორება რო იყოს კანალიზაციის დაბოლება, ამიტომ ეს იქნება ეს დანიშნულება პრინციპში შემდეგ უკვე ნულში როცა გავალთ, ხო, მობილიკეტების უკვე ნულში, აქ იქნება ჩაყოფილი კოლბაში, კოლბაში როცა დაინახავს არსებული მიმართულებას განკვეთილ, ეს ეს ყველაფერი პრინციპში იქნება ახსნა გამარტებაში, კოლბაში ბოთში დავინახე წყალი, ეს ნიშნავს იმას, რომ პირველში არის აუცილებელი მოსახურება საფართოებელი აუზის, საფართოებელი აუზი. გადავედით ახლა ნელა, ხო, მოდით ახლა ეჯდნერჯი კიდევ პრინციპში რომ გაგიმარტოთ აუცილებლად, აი ეს სამეული აუცილებელი არის ეგრეთ წოდებული ბოილერისთვის. ცხელი წყლის მომზადებაზე სტატუსით, რადგანაც ის არის დამცავი ოქციდ 7 ატმოსფერო, არ გავიწყდება, ხო? იქ წნევის რედუქტორი პრინციპში გვაქვს 3 ატმოსფერო უკვე დაბალანსირებული წნევა. 7 ატმოსფერო ეს იმას ნიშნავს, როცა არის გახარჯვა საერთოდ პრინციპში და მუშაობს ფუნქციონალში არის ბოილერი. ამის ალბათობა ახაც გამოირიცხება, რადგანაც ეს არის ხოლო დენიზე მომუშავე, ხო, როცა დენის ოქცია. ხო, კვებაზე როცა იქნება პრინციპში მომუშავე, რადგანაც პრინციპში ბოილერიდან ქვაბიდან უბრალოდ წამოსული ბოილერში 60 градусიანი წყალი, ის კი გაფართოებას აღარ განის, რადგანაც პრინციპში ის იმ გაფართოების ჯერზე უკვე დაჯერდება 60 градусზე ავიდა გაჩერდა. 60 градусზე შემდეგ კუკის ზემოთ ასული ტემპერატურა, ხო, ფიზიკა არის უცნობი, ტემპერატურის ცვალებადობის შესაბამისად პირდაპირ პროპორციულად იცვლება წყლის გაფართოების კოეფიციენტი. მაგრამ ეს ის გათვლილია, ხო, 7 ატმოსფერო, ამიტომ 3-დან 7-მდე ასვლა ეს ძალიან პრინციპში ისეთი მიმართულებაა, რომ გამოთვლითი არის აქაც, უკვე დაცული არის უბრალოდ ეს 4 ატმოსფერო, მაგრამ შესაბამისად უკვე პროპორციულად არის აგებული სისტემა, ესეც არის, ხო, ბერჯერ მითქვია პრინციპში და კიდევ ერთხელ გამარტო, რომ არსებულ საფართოებელი აუზი, ხო, ნუ უკუსარქველის შემდგომ ეს საოცრებელია, ხო, ნიუანსებზე არის დამოკიდებული არსებული მიმართულება და მაგიტომაც, ხო, იმიტომ რომ არ გავიცნობა, ხო, უკუსარქველი ხა ის საფართოებელი აუზი რომ დამეყენებინა აი ამ შესაბამის კვანზე, ის არაფერს არ მოხდება, რადგანაც ის გაფართოება ხდება სადაც ბოილერში, ბოილერი გვაქვს უკუსარქველის ზემოთ. ამიტომ არის გამოსვლაზე, ხო, ახაც პრინციპში ფიზიკა არ შეიცვალა, გამოსვლა, ჩამოსვლა და აი დაერთება პრინციპში რეციკულაციაზე. რეციკულაცია არის პირდაპირ მიწოდება ახაც უკუსარქველამდე არის, რადგანაც გაფართოება პირდაპირ არის დამოკიდებული ბოილერზე, შეიძლება იმის საშუალება რომ ჩამოვიტანოთ და დაამონტაჟოთ. დაამონტაჟება, ხო? ახაც პრინციპში შეგეწოდებული ამერიკანგაზ ეს ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია პრინციპში მომსახურების შესაბამისად დაიკეტოს, მაგრამ ჩახსნის შემთხვევაში სისტემაში წყალი არ გიყურება, მხოლოდ გვაქვს პრინციპში ისაც გვაქვს მოსულობით საფართოებო ლაუში. შესაბამისად აქ გვაქვს 12 ლიტრიანი უბრალოდ 12 ლიტრიანი გადამეტებული კი არის, მაგრამ პრინციპში სხვა არის გადამეტებული, ხო? 19% თოვლის პრინციპში დადებითად აისახება. რა დაგჭა, ხო, შემრევი. იქაც განვიხილეთ პრინციპში მიმართულება, რაც გითხარით მე რეგიონურზე, არ დავაყენეთ შემრევი, რადგანაც საგნთლიანად ტემპერატურის მოთხოვნილება, ჩვენ ყოველ ვითვალისწინებთ დამკვეთების მოთხოვნილებას, შეზავება ცხელი წყლის მომზადება უბრალოდ პრინციპში სტატუსით მუდმივი ტემპერატურა 50-52 градуსი განხორციელდება აქედან, ხო, შესაბამისად საშუალებას ეგეთ წოდებული მიქსი, ხო, თერმოსადგური შემრევი, ხო, დავაყენეთ წყალს, ვაგვირდებით, ხო, 4, ხო, ეს ნიშნავს 50-52 градуსი. ის უკვე შეზავებული იქნება შემოსული ცხელი წყალი გამოსული უბრალოდ ბოილერიდან, აქედან მიწოდება ცივის, უკვე შეზავებული სტატუსით აქედან შეგვიძლია ცხელი წყალი პრინციპში წამოვიყოლოთ 60 градусით, აქედან შეზავება 40 градусიანი სტატუსით უკვე წყალს ჭაოლით, აუცილებელი ჭაოლით, ეს არის აუცილებელი, ხო, მოცულობა აქ არის ცულობა, აქ მხოლოდ იცვლება ტემპერატურის შეზღუდვა. ამიტომ აი საგებუნოთ პრინციპში, რომ ეს ზღუდავს მოცულობა. მოცულობა არის გამტარინობა, ეს ეგრეთ წოდებული კავეესი, ყველა ეგრეთ წოდებულ თერმოსადიკულ სამსხვრიან კავას არის მითითებული. ამის შესაბამისობაში არის 2.5 კუბის საათში, 2.5 კუბის საათში შესაბამის ფართოს არის და უფრო გადამეტებული ის. ამიტომ აქ დეფიციტი რამეთ ვერ გახორციელდება. ვაკვირდებით, ხო, რა ვიცი, რა დაგჭა. მეგონი ყველაფერი აისახა, ხო? მოსახურების ხა ბიურზე ამადება, ხო? კითხო, მოსახურება ხა არსებულ პრინციპში ფარძე უბრალოდ საქვაბეზე მორგებული რომ ჩაგვეტია ბოილერის დადგმა გამორიცხული იყო ეგრეთ წოდებული, ხო? სტაციონარულად ასე ვქვია სისტემური რომ დაგვედგა არსებულ პრინციპში, ხო, არსებულ სივრცეში, უკვე ყველაფერი ის იზღუდებოდა მიწოდება კედელზე, ხო? მის უბრალოდ კედელზე და მის ყოველ უნდა ქონდეს გასაკუთრებული, ეს საოცრებელია, ხო? არსებულ კოლექტორებზე უფრო დაგჭირდება წყლის, ხო, წყლის ფილტრის გაწმენდა, გარეცხვა, უფრო ეს არის რომ უნდა იყოს თავისუფალი. ამიტომ ასეთი გადაწყვეტილება მივიღე, ხო? ეს აგვეწია ზემოთ, ჩამოგიდეთ, გავანაიწავლეთ პრინციპში და ამით მოვიგეთ ის, რომ შესაბამისად ფართი მოვიგეთ. არეალი ქვაბის მოსახურების არის ჩვენი არის მე, ხო, სიმაღლეს.
Урметриане касси, что вы врачи будете опицерши, я вихил отхо, а как опицерши система, система датсан хилива, коорзе, о, и сауцилу белли опицерши, а если то веб, тими тору, арсе боли датсма, ше сабамиса, так, как хоцил деба, хвалзек, датсма угести, яшкис, у него ше сабамису, ше сабамиса, цена, ше начуме боли. Температура, сердце писал там чудеба, хо, опицерши, а будешь тебя минула гуна вихару, там еще там чудеба, температура звали, саму цитадуси, санитару цали, вот с ней сдаем асуроху. А мы создаем там уже вот такой вот смысл, смотрим на задеба. Санитарный цалик я мас. Так не говорю. Твоя сосед ходит сюда, конечно, сарсе был разворачивается, саму ци градусы. Хо, легионела, хо, бактерии с гамма лоба сюда шел ушел от хели, бактерии овс мавные арис, хо, мы рамишь у органов с холки сарис, мага, а у нас мы сидим с гамма митаре без гамма лоба сюда шел, а мы то мы сюда саму ци градусы, это за дебу легионела, арсос хо, сами то бойдешь, что овс гуехнем, саму ци градусы, статусит кваби муша, саму ци градусы, у кого шева схелит, овс от моза дебу, схелит, схали, мага могут гамма сюда, рубусал сахаме, шимрови. Шемреви, термостатикули, самсуяни, миксы, грецуды були. Миксы, туке гамо, мозаде були, цхерец гале. Статусы, турмозаяти, урмозаори, градуси. Радавча. Так вчера мы, а, ки, эрте-эти коллекторы, где бевджи миняхия, прицвешировал, за хутьяни, ара, за турметьяни, не губерво. Эрте даю максурат, прицвешировал, родца, арсебули, кваби, холос, арис. Патаракс, убарвал, аксиума, знакет? Родца, арсебули, кваби, ай, сатуис, кваби, ара, мишурва, арис, моргебули, парзе. Има, суке, ше сава месяц, ена, ара, узак, и тва, лапараки сна, арше узуя, прицвешировал, кваби, сме гитите, бат. Каму слова, куке, уза хутьян. А мы там еще сабами сад газда коллекторы сам что-то хуже, если с гамму трутиары, с хора твоего, потому что мы там мусор лобит, и с хора лицо до боли, дельта усвоили, а как бы гамму твоего, не знаю, мы знаем, ты видишь, это киловатт. Сейчас мы сад гамми радиаторы с гуаки, где мы, потому что сейчас мы собачили на его систему, сам оргебольный, а мы там есть аксиумы в ярс. Да, раб, если хор за тормоти анда вагана, тормоти анда вагана, тормоти анда, а все шемдик. Пакуй дебит, хо, а ведь рапи я гамму мча, потому что это таки, где мы ямаке байс, и ты мадлоба, арсебу, прицвешиво бит здесь банкес, вот. Асет вот гаму кобулом де, хо, кибатону его, раса гакуэлю не вас имара. Аса гарматы, что сама мисад, чам ухалеб тимазет, да уже литро, система на икус дахойцем. Это вот вас не гады, спресс системе би, не говорим, замер сауконыши, и садарики, хоть это нас вагу дебит визуал, сло практикулим харе, чам ухалеб бебу статусе, аса скил премиум харе схис, са, хва, бе. Кетели да бати осане, не говорим, раз, прицвешиво бит объектис, Сейчас я вам расскажу, как работает, давай выглядит.